Şuadrem şu dobi sa, magi salma bit heter şeye gadet ema xali şuadre. Kvan sestan da vaxo stan ertat, imit orom dghe saris khut chabati da traditsiulat ragat kmaunda chven visaobrebt. Zalin saintereso temebze psikhologiuri temaze visaobrebt da shevekhebit dghes. Da dghesats zalin kargi tema gvaqs momzadeboli me da vaxo shemuktavazebt. Rotsa ar vitsit vis mimartot psikhologs, psikhoterapevts, psikhiatrs tu nervopatologs. Es aris dghevendeli chveni tema, zalin saintereso. Vaxo sanam şuadrem şu dobi sas gadqve telefonis numersats gamovatsxade prom chven Stelima Gorabel Sheudzlia, Dagu Kaushir, Dagu Suan, Matuisa Sroli, Shekitwa, Nulisami Ori, Ori, Otmuzdati, Ozatekusmeti, Ozat Sameti. Dagu Reketa Uzli Blata, Dagu Suit, Kontuisa Sroli, Shekitwa. Shuadrem Shidobisa. Shuadrem Shidobisa, Gorabel. Kargat. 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 Ucraina și da, imediat macrom și doba i kneba uțile plat zelien mali. Madlova am s-a interesat hemistui, s-a smogum zate. Da, picroprot zelien s-a interesat tema, i kitan gaum din alirom, hlabe cup și vargat se urine buli, psihologii urci cup și da, oademne, ta urs, titon rasere, da, rasit hoen, da. A kitan gaum din alirom, gamici, da, zustat ro, ca gugete, bine, zustat am temis ca și mo, gadat se mai toro. Credau rog, ha, marți, stragan, schoiba, am șorist, am profesie, șorist, da, rașem, tova și eu sunt, da, mi-e martun. Da, ce mi-a zrit, tu, ori mi-e martun, da, uite, scrie, tu ești rot, cu atât, ragat, să zem, ușa, obas, e sucoi, da, le-am dat, da, go, mare. Madlopa. Kibeton, modi mașini, pirueli, kit, hoat, logicori, arom, storet, mskau, sa, da, esit, ce, kit, hoat, da, usuat, roce, go, cu psihologie, ori, problema, da, esai, sa, heba, ce, ans, psihic, a zem, a i-am drus, tovar, și, kit, hoat, sunt, da, mi-e martut. Oret, psihologiuri problema. Ce îți leba aici odes pe ragat să scho, anu psihologiuri probleme, ce îți leba ragat să se țuhde, obrolt adamiani, ragat să se verisuenebde, magram ce îți leba aici simți meti horo, amis gamut sudat hde bode, cu at șetele bige marte bode, cu ceași ikece bode, hohte, bitanu, este tiragat să ce îți leba gada uides. Anu, este un da gansos rot, uistan, unda mi-i vedet ce de gata. Anu, ești panicul și te vei strasa să-i zahi. Tu uret, da, tu uret, rogorariți, gergau mici, nu tot, ce pot da o sahelă, tot, e profesia. Mădi, psihologii, da, uite, scot? Psihologii, da, psihoterapeuti, ți-am lebit ar curna lumea. Ești aris holot sau bris, doamne, zehteba, amatan, urtie. Psihiatri, da, neuropatologii, uret, am lebit erevian am proces. Anu, ucoe e sori ragat sarse, sahla ucoret. Tauri kithoa care si srom, tut kwen arge marteva tegetirame, sudat tu arhdebit. Anu, ait kwat tu arigetsebit, anikurishet e arge marteva, guli tu armigdit, ho arse vos egetiragat se, tu eseni arge marteva. Mașinu da, mihuidet, psihologtan, an psihoterapeutan. Tu eșcuala perige marteba trăsici chamu toale da egeri sudat chlebi tai zogciarăs cângali marteba ikete bădam amșim tchovași unda mihuidet psihiatrtan. Deprit? Anu, ucoret ce n rășii ușop eșcuala zemeta cet domasro amșim tchovași zogciar adamiane bimidian neuropatologtan. Ei neuropatologi ratoșe moviguane ag. Am gan marteba și mitoro umbraule amșim tchovași arăsoret mi martat neuropatologs. Să ne gândim din nervii, rasganul, este un mimar tot maxim trăiește, da, ara, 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 este un mimar tot maxim Magalitat heli, da nervii aragatsa, iseti antebit procesi an ragatsa, da amas psihologiurat verudgebit. Ai zustat am dros, unda miuidet, isa neuropatologta. Anu, romelsets logikuri axsna ara guak. Magram tkuen tu khdebit ro psihologii da psihologiuri problema gakda, shesabamisat shemdeg iknebat egeti ragatsaebi. Gulis sasvlebi da ase shemdeg, kho? Es uko autsilblat psikiatran unda miuidet. Es aris ძალიან ფუნდამენტური შეცდომა, რასაც უშვებენ აი ამ ორი პროფესიის არჩევის დროს. Მე ეგეთი რაღაცა შემხვედრია, რომ იცით რომ აი ფსიქიატრთან იმიტომ არ მივედი და ნევროპათოლოგთან იმიტომ მივედი, რომ დაზღვევა ნევროპათოლოგს აფინანსებდა და უყურეთ კი ბატონო, ისიც ნიშნავს ეგრე წამალს და ისიც, მაგრამ
nu sfădăsva mimartulebebi absoluturat ra. Amitom Ereva, შეიძლება mașinii tu cad vizitis da gegma solit pacientem, ce-i sazogadoiba sa da menep, sa amatuim sa profesis pune da menep, ten, romulebi sa hla ce-i ce-am autoale, ce-i leba si hos, ubrol sa hla din gamum din are, mitorom, neuropatologie. Tiba to ne, neuropatologie se egi neuroptana, ca opșir și da mi-udiuart, ce-am ho neuroibi gua ca puce buli. Da mi-udiuart. Se n-am dolești neuroibi zga puce buli, sa psihologul problema. Domnul mi-udiuart, ce s-a bamisat? Îmi specialistan romelic. Modi mașini, va cum iachul, și nu prometat ce a gezebi, dar upro hrmat și veți tebi romais, teme bigau șalot, da sa zuga dobi tu smetat, i host snobati, e scola perida mi s-a rebi, da i-ți odne în rom, ai tu unde ați zgausat pe uria damian, se șezi lobe mai ce mșlo, da dați absolut, avi s-a drăț, tam gir, dam zgausi profesist, cone damian, zdah mareba. Modi mașini, și înguit, hari, ra ședi sa i-am colo pris psihoconsultație și. Modi, da uitați, psihologist psihoconsultație și, și în termenul sulia damiani. Nu curat, ai psihoconsultație am de sana gada valhom, psiholog scav mart, aura extra. Psihologii are rogori ragat, cit anu rasvet zahit. Ai rogorți echimi. Ho, echimi, ho, arse o să ești magram, șignit cu peuri specială, barse o sta, igive, nici nu sunt psihologi. Psihologii romelit, psihoconsultații smi martulebit, mușaops. Igive, rogorți ჩვენ თან ყოველ შემთხვევაში ერთი და იგივე როგორც ფსიქოთერაპევტი. Ძალიან ახლო კავშირშია ესენი ერთმანეთთან. დიახ. მაგრამ ფსიქოლოგმა ასევე შეიძლება თქვათ სხვა პროფილით იმუშაოს, მაგალითად რაღაცა გამოკითხვები აწარმოს, ანუ კითხვები შექმნას, მერე ამათი ანალიზი გააკეთოს, რასაც ფსიქოლოგიური განათლება ჭირდება რა. ანუ ფსიქოლოგმა შეიძლება ბევრ სფეროში იმუშაოს. Მაგრამ თუ მუშაობ ფსიქოკონსულტაციის სფეროში, ძალიან ახლოს არის ეს უკვე ფსიქოთერაპევტთან. Ანუ, იცით როგორ ამ მომენტში რა ხდება, როცა ადამიანის პირად პრობლემებზე მიდის საუბარი. უკვე ანუ პირადი კონსულტაცია რასაც ქვია, როცა ადამიანის პრობლემებს განვიხილავთ, იმის, თქვათ, არ ვიცი, ბევრნაირი შეიძლება ხო ეს ფსიქოლოგიური პრობლემა ქონდეს, აი ამ დროს მიდის უკვე ან ფსიქოლოგთან უნდა მიხვიდეთ, რომელიც ფსიქოკონსულტაციის მიმართულებით მუშაობს და შესაბამისი განათლება აქვს, რა თქმა უნდა, ან უნდა მიხვიდეთ ფსიქოთერაპევტთან, რომელიც აი ფსიქოთერაპევტი უკვე კონკრეტული, არა, ფსიქოთერაპევტი მხოლოდ ესე მუშაობს, რა ქვია, აი პირადი კონსულტაციებით რა, ანუ ადამიანის პრობლემებთან. კი, აუცი, ორივე საუბრებით მუშაობს მედიკამენტს. მაგრამ პირველი ვიზიტი მაინც ვახო სადჯობია, სანამ ადამიანი ვერ დაერკვევა სადმევიდეს. უყურეთ, უყურეთ, ზუსტად მაგიტულ თქვი. და საკუთარ თავს და დააკურდით. ხო, დააკურდით. თუ ცუდად ხდებით და ესეთ მდგომარეობაზე ხართ უკვე მისული, რომ აი დამამშვიდებელი გჭირდება და ასე შემდეგ, მაშინ უნდა მიხვიდეთ ფსიქიატრთან. თუ რაღაცა გტკივათ, მაგალითად, და არ იცით რატო გტკივათ, ან თავი, ან არ ვიცი, წელი, ან ხელი, ან რაღაც, აი ნერვულად გტკივათ რა და ვერ აჩერებთ. ამ შემთხვევაში მიდივართ ხოლოდ იმასთან, რა ქვია, ნევროპათოლოგთან. დანარჩენ შემთხვევაში, ფსიქოლოგიურ შემთხვევაში, მიდივართ ფსიქიატრთან. Თუ ცუდად ხდებით. მაგრამ ეხა ძალიან მნიშვნელოვანი კიდე ერთი მომენტი. როცა დავიწყებთ სიარულს, პარალელურად უნდა ვიაროთ ფსიქოლოგთან ან ფსიქოთერაპევტთან. Იმიტომ რომ თქვენ შეიძლება წამლებს კი დაგინიშნავენ, კი დაწყნარდებით იმ პერიოდში, მაგრამ მთელი ცხოვრება ხო არ გვინდა რომ წამლები მიიღოთ. მე ძალიან ხშირად ხდება ესეთი რაღაცა, რომ 10 წელია წამლებს ვიღებ, 5 წელია წამლებს ვიღებ და ანუ კი ბატონო, ეს დაგამშვიდეთ, დაგაწყნარეთ, მაგრამ ამ ყველაფერზე თუ არ იმუშავეთ თქვენ და ეს ფსიქოლოგიური პრობლემები თავა თუ არ გააცნობიერეთ, მაშინ გაგიგრძელდებათ ეს წამლები. დამოკიდებული შეიძლება გახდეს ადამიანი. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა და რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი ცხოვრების ხარისხზე აისახება. ამიტომ ნუ მოერიდებით, თუ გჭირდებათ, რა თქმა უნდა, უნდა მივიდეთ ფსიქიატრთან. ეს არ ნიშნავს, რომ მორჩა, ის შეიძლება რაღაც სამთვიანი კურსი დაგინიშნოთ, ბევრად დაწყნარდებით და ამ დაწყნარების საფუძველზე თქვენ საშუალება მოგეცემათ, რომ ეს შემდეგ ეს რაც გაწუხებთ, ესენი გაიაზროთ ფსიქოლოგთან ერთად. ამაზე იმუშაოთ. Da, შეიძლება მერე იმ სამთვის შემდეგ ის მოსაზრებები, რომელიც ესე ცუდად გხდიდათ, ეს კითხები როდესაც საერთოდ სხვა მიდგომა ჰქონდეთ. Კი, მაგრამ გააჩნია ისევე როგორც ჩვენ ახსენებ ახო რა,
მდგომარეობა აქვს პაციენტს, ძალიან კარგად თქვენს ყველაფერი, თუმცა მაინც დღეს უფრო მეტად მე მგონია ეხლა ამ პერიოდში განსაკუთრებით მედიკამენტების მიღებას ადამიანი მაინც ერიდებიან. სწორედ ალბათ იმიტომ რომ დამოკიდებული არ გახდნენ და მათ ურჩევნიათ მსგავსი თერაპიებით ფსიქოლოგთან. კი, ხშირად შეხვედრია ესეთი რამე რომ დამინიშნეს მედიკამენტები მივიღე, მაგრამ არანაირი რატომ ხდება უკუჩვენება ამ დროს პირიქით? ეცით როგორ არის? ხშირ შემთხვევაში არის დამოკიდებული ვისთან მივდივართ, რამდენად სწორედ გვისმენ დიაგნოზს შესაბამის სამლებს. მერე რამდენად ვიწყებთ მასზე მუშაობას, ანუ ცალკე კიდე პარალელურად უყურეთ, მარტო ის რომ სამლები დამინიშნოს და მოურჩები არ არის. ანუ ესე არ მუშაობს ეს სქემა. ამაზე უნდა ვიმუშაოთ კიდე ცალკე შესაბამის სპეციალისტთან. კი ბატონო. იმიტომ რომ ეს პირველი რიგში არის ფსიქოლოგიური პრობლემა და აქედან დაიწყო. ჩვენ კი აქ მშვიდდებით. აი უყურეთ, პირდაპირ რატო ნაკლებად ეფექტურია, რომ მხოლოდ ამ შემთხვევაში რა, რომ ვიმუშაოთ თქვა ფსიქოკონსულტაციის მიმართულებით. იმიტომ რომ იქ ხო მუშაობა, იქ ხო გააზრება საჭირო და აი ესე რომ თქვა დაკვირვება საკუთარ თავთან, შვიდი მდგომარეობიდან უნდა დავიწყოთ ეს ყველაფერი და ჩვენ ხომ შვიდი მდგომარეობა არა გვაქვს თავიდან, ანუ ხო ხდებით? ამიტომ საჭიროა აქეთ დავიწყოთ ესეც და ესეც ჩავხდოთ, მაგრამ თუ არა გვაქვს ეს პრობლემები და აი ჩემი აზრით უმრავლესობას ეს პრობლემა არ აქვს, ესე ერთ საუკუნის ერთ-ერთი გავრცელებული სენია მე ვფიქრობ. ხო, კი, ძალიან და ამ დღევანდელი საზოგადოების ფონზე სავარაუდოდ ეს უფრო გაძლიერდება კიდე. და იმ გარემოებიდან გამომდინარე, იმიტომ რომ ძალიან ცუდად მოქმედებს საზოგადოება. ნახო, საწესი ეტაპი მგონია რომ ყველა ადამიანში არის, იმიტომ რომ მართლაც ახლა მე შეურაცხყოფას რა თქმა უნდა არავის არ ვაყენებ, მაგრამ თუ დავაკვირდებით ჩვენს ყოველდღიურ ცხოვრებას ადამიანებს, რაში მოიაზრება ის რომ შეიძლება ჩვენ რაღაცა ნერვოზული რაღაც გვაწუხებდეს. სენი მოკლედ რაც თქვით რომ 21 საუკუნის დაავადებად ითვლება, სხვათა შორის ასე ამბობენ, აღიარებულია ის რომ რაღაცნაირად პიროვნულად რომ დავაკვირდეთ ჩვენ ადამიანები ჩვენ თავს, ყოველთვის ვფოთავთ რაღაცაზე, რაღაცა არ გვაწუხებს, რაღაცა არ გვასვენებს. ანუ მართლაც რაღაც საწყისი ეტაპი ადამიანებში შეიძლება ბევრში იყოს. საზოგადოების უმეტეს ნაწილში ეს ყველაფერი. მაგრამ აი ამ პერიოდში და სწორედ აი ამ ვითარებაში არ თვლით თავს, რომ მე ჩვენ უნდა მივიდეთ ან ფსიქოლოგთან. და რატო? დიახ. უყურეთ, იმიტომ რომ გარშემოც ეგეთი პრობლემები გვაქვს რა. ანუ გარშემო ადამიანსაც ეგეთი პრობლემა აქვს, რო დაფიქრდები და მე რეკითხვა გიჩნდა, ბიჭო, ისინი თუ არ მიმართავენ და ცხოვრობენ, აუ ესე იგი მე ჩემი ძლია რა. ანუ ხო ხვდებით ჩვენ ერთმანეთს ვუქვნით ესეთ პრობლემებს, ანუ აი საზოგადოება სამწუხაროდ გაუაზრებლად, იმდენად ესე რომ თქვათ, ესეთ საზოგადოება ართ რო სუცუძე ვამახვილებთ და ამის გარემოც გვაქვს პროპაგანდა, რომელიც ეწევა გარე სამყარო ესე რომ თქვათ ჩვენ გარშემო. ამაზე კიდე მიუთითებ, ამის გამო კიდე ვიძაბებით და შესაბამისად ერთმანეთსაც კიდე ვძაბავთ. და ეს რაღაცნაირად ერთი დიდი ქსელია. კი. და მოდი მაშინ დაუბრუნდები შეკითხვას, რომელიც მე ჩვენი საუბრიდან რამოდენიმე დავსვი, ეს შეკითხვა ძალიან საინტერესო შეკითხვა. რა შედის ფსიქოკონსულტაციაში? აი კონკრეტულად თუ შეგვიძლია უთხრა ტელემაყურებელს, მოვიდა ფსიქოლოგთან ადამიანი, რომელსაც არა აქვს რაღაცა ისეთი ღრმა ემოციური მდგომარეობა, რაზეც ვისაუბრეთ, აი სატო ის მდგომარეობა, მაგრამ ვერ არის მშვიდად. უბრალოდ სიმშვიდეს ვერ პოულობს ის. აი კი ბატონო, ჩვენ უფრო ვისაუბრეთ ფსიქიატრთან მისულში. აი თქვა შემთხვევა, რომ ადამიანი აღმოაჩენს, რომ აი მე ის არაფერი არ მემართებო, ესე ცუდად არ ხვდები, არ ვიკეცები. რაც არ ვითიშები, ესე რომ ვთქვა, გული არ მიმდის, მაგრამ მაქვს მთელი რიგი პრობლემები, რომელიც დეპრესიასთან მაგალითად კავშირში, ხო, დეპრესია სერიოზული რამეა, რომელიც არ არის, ცუდად არ ხდები იმ მდგომარეობამდე, მაგრამ ისეთი უენერგიოთა ხარ, ისე ძალა გამოცლილი ხარ, რომ არაფრის ხალისი არ გინდა და დაახლოებით ეგეც იგივე მდგომარეობაა, რა, ძალიან ცუდი მდგომარეობაა. რამაც შეიძლება უფრო მეტად სავალალო მდგომარეობამდე შემდეგ მიიყვანოს ადამიანი, ალბათ. კი, შეიძლება. კი ბატონო. ხო და ამასობაში მოდის და იწყება საუბრი თუ რატო, აი რა იდეები აწუხებს იმ ადამიანს, რაზე იციკლება ის ადამიანი, რაზე ფიქრობს გამუდმებით, მაინდამაინც რომ ესე უნდა მოხდეს და ესე არ, აი საკუთარ თავს ყველაზე მეტად რაზე ესაუბრება? ჩვენ ხო ძალიან ხშირად ვესაუბრებით საკუთარ თავს და ერთი და იგივე რაღაცას უტრიალებ და უტრიალებ. აი ამის განხილვა მიდის. მიხვდეთ და ამაში როგორ არის, ადამიანი ამდენს რო ფიქრობს, საერთოდ დეპრესიული ადამიანი ძალიან ბევრს ფიქრობს. და ამდენს რო ფიქრობს, ამაში მიდის მთელი მისი ენერგია.
და შემდეგ იმიტომაა ძალა გამოცლილი ადამიანი, იმიტომ არის რომ არაფრის თავი არ აქვს და ასე შემდეგ. ძალიან ხშირ შემთხვევაში ეს უკავშირდება მის შიშებს. Ra shishi atsuxebs risi eshinia ragats ai ro iseti shezloba shishi kondes ro ikamde artski konda igeti rame gagonili mikhvtit anu a susxvanairi kutkhit ro shekhedos da ai amaze gaazreba midis amaze saubari midis da shemdeg adamiani ro saubrobs am qualaferse ragats momentshi gverdidanats uqureb sakutar taws da es gaazrebashi zalyan ekhmareba კი, ძალიან საინტერესო მართლაც რასაც ამბობ, იმიტომ რომ სწორედ ადამიანები მსგავს თემებზე საუბრობენ ახლა უფრო მეტად. მაინც მგონია რომ კიდე უფრო მეტად ვებრძვით ამ დაავადებას სენს, არ ვიცი რა დავარქვა, ნერვოზულ დაავადებას და გართულებებამდე უკვე იჩენს თავს პაციენტი რომ მიმართოს ამა თუ იმ სპეციალისტს და რაღაცნაირად ბალანსდება მგონია მაინც კიდე უფრო, იმიტომ რომ დღეს ადრე თითქოს ერდებოდნენ ვიზიტებს, აი რატომ უნდა მივიდე ფსიქოლოგთან. იყო ეს შეკითხვები ხშირად გვესმოდა ხო, ისინი არ ვიცი რატომ. ან არ უნდათ, ან უბრალოდ შეიძლება ეფიქრათ რომ რას იტყვის ვიღაცა მეზობელი ან ვინმე რომ მე მივიდე ფსიქოლოგთან ვია რომ მე ხომ გიჟი არ ვარ. ხო? კი, ეს ძალიან ხშირად იყო. ყველაზე ხშირად შემხვედრია რომ მოსმენით ეგრე მეგობარიც მოგისმენს და მეგობარიც გაგიგებს. მაგრამ უყურეთ აქ რაშია საქმე რომ რა თქმა უნდა, აქ მოსმენაზე არ არის მარტო მხოლოდ საუბარი. მოსმენით კი მოგისმენენ, მაგრამ ის მეგობარს თუ არ აქვს იმ მიმართულებით განათლება და იმ მიმართულებით ესე ვთქვათ გაცნობიერებული თუ არ აქვს ფსიქიკის მხარე ხო რაღაც ნაწილი დანახული რომ ის სხვანაირ რჩევას მოგცემს. შეიძლება ძალიან გულიანი რჩევა მოგცეს, ძალიან რა თქმა უნდა თუ მეგობარია ძალიან სასიკეთო რჩევას მოგცემს, მაგრამ ზოგჯერ ფსიქიკაში რაღაცები ისე მუშაობს რომ ჩვენ შეიძლება ძალიანაც არ მოგწონდეს. მაგრამ ის ისე მუშაობს. იმის მოცემულობა ისეთია. მიხვდით და თუ ადამიანს შესაბამისი განათლება არ აქვს და არ აქვს შესაბამისი გამოცდილება, აბა როგორ გეტყვით ამათ? შეიძლება ძალიან კარგი უნდოდეს შენთვის, მაგრამ ის ადამიანი იყოს თავისი პრობლემები იმ ადამიანს ქონდეს, თავისი შეშიშები იმ ადამიანს აწუხებდეს, თავისი ისენი ქონდეს და ისეც რაღაც მომენტში მსხვერპლი იყოს ამ ყველაფრის და ასეთი პოზიციიდან რო სხვას მიცემ კიდე რჩევას, ხო ხდებით ეს რჩევა რაზე იქნება გათვლილი? ანუ იქაც ბევრი ნიუანსი იქნება, რომელიც რა თქმა უნდა ვერ გამოგადგება თითც როგორა. თან აქ რჩევის მიცემაც არაა მნიშვნელოვანი. აქ არის საუბარი, რომელიც რაღაცებს თქვენ თვითონვე დაგანახებთ. სწორი მიმართულებით უნდა წაგიყო, ანუ სამ საუბარმა. კი, აი ზუსტად. ფსიქოლოგიაში არ არის ეგეთი რამე, რომ პირდაპირ რჩევებს გაძლევს, რომ ესაა სწორი და ეს არასწორი. ეს რომც მოქცეს რჩევები, ეს ძალიან მეორე ხარისხოვანი რაღაცა არის. ანუ გაცნობიერებაც ხო სჭირდება მე ამ ყველაფერს და რამდენად? ხო, რა თქმა უნდა, თორე აა სასწაული დღევანდელ დღეს შეგვიძლია ნებისმიერი ადამიანი მოვიძიოთ, ფილოსოფოსი იქნება, ფსიქიატრი თუ ფსიქოლოგი და იმის ჩანაწერებს მოусმინოთ, ხო, ისინი რას ამბობს, მაგრამ ეს ცოდნა არაფერს არ მუშაობს. ეს თუ თქვენ არ გააცნობიერთ, იმიტომაა საჭირო რომ საუბარი და საუბრის შედეგად რაღაცებს აცნობიერებ და შეიძლება რაც მთელი ცხოვრება გეგონა რომ ეგრია, ერთ საუბარში აღმოაჩინო რომ ეგრე არ ყოფილა და რასაც შეიძლება რომ პრობლემად მიგაჩნდათ, უცებ მიხვდეთ რომ თურმე არ ყოფილა ეს პრობლემა. კი. და განთავისუფლდა იმ ყველაფრისგან რაც გაწუხებს. ხშირ შემთხვევაში დღეს ჩვენი საზოგადოება, ჩვენ ადამიანები ხშირად მეცვა ხო, მართლაც ასე ვარ, იმიტომ რომ თუ რაღაცა მაწუხებს, მგონია რომ შეიძლება რაღაცა მტკივა არა და ამ დროს ეს იყოს ჩემი ფიქრები, ანუ აქედან გამოწვეული შეიძლება იყოს ნერვოზული მდგომარეობა, ხო? მგონია ადამიანებს რაღაცა სტკივათ, რაღაცა აწუხებთ, გული, ასე შემდეგ სხვადასხვა დაავადებები. და ხშირ შემთხვევაში ასევე ეს ორი კითხვას გავაერთიანებ. ხშირ შემთხვევაში ჩვენ ვცდილობთ თვით მკურნალობას და რას ნიშნავს ეს ყველაფერი. სწორედ როგორც ჩვენ აღნიშნე, უყურებთ სხვადასხვა ფსიქოლოგების ვიდეო ჩანაწერებს, ანუ რაღაცას ვებღაუჭებით, რომ იქნახოთ სწორი მიმართულება, რაღაცა ვეძებოთ მასში და ყველაზე ალბათ უფრო მეტად რაც არ მომწონს, ეს არის რომ სწორედ სხვადასხვა გვერდებზე იდება, რომ მე აი ეს მაწუხებს ფოთვა, აშლილობა, ეს ცუდად ხვდები, მგონია ეს მტკივა და ერთმანეთის მიმართ რჩევები, დალია ეს მედიკამენტი, შენ ეს აუცილებლად გიშველს. აი, ჩემი თავიდან გამომდინარე, მაგრამ არიან ესეთი ლოიალური ადამიანები, რომლებიც ძალიან კარგად პასუხობენ რომ როგორ შეიძლება შენივე დაავადებით ან შენივე ნერვოზული მდგომარეობით სხვას მიცერ შევა ეს პერიკი შეიძლება დააზარალოს ამან ადამიანმა. აი ესეთი თემები რამდენად მართლაც ასეა, რასაც მიახლავს საუბრობ თუ შეიძლება მე უბრალოდ შეხვდი. არა, ნამდვილად ეგრეა, რა, ნამდვილად ეგრეა. უყურეთ
ფსიქოლოგია რო ავიღოთ, მხოლოდ ფსიქოლოგიაშიც ბევრი მიმართულება არსებობს. Და ეს მიმართულებები კი რაღაც საერთოები აქვთ, მაგრამ ასევე ერთმანეთს ეწინააღმდეგება კიდევაც. ფსიქოლოგთან რომ მიდიხართ, ეს არ ნიშნავს, რომ თუ ერთთან მიხვედით და არ მოგეწონათ, ეს არ ნიშნავს, რომ სხვა ფსიქოლოგიც ეგაა. შეიძლება იმის მიმართულება, იმის მიდგომა არ მოგეწონათ, მაგრამ ეს ხო არ ნიშნავს, რომ სხვაც ეგრეა, არა? ანუ აი ესაც არის, რა ხშირად ხდება, რომ აი ვიარე ფსიქოლოგთან და არანაირი შედეგი არ მომცა. ესე იგი, ვсё. Ара, არ ნიშნავს ეგ ეგრე რა, ნიშნავს რომ სხვასთან უნდა სადოთ. Იმიტომ რომ უნდა მიხვდეთ რომ ეს ის მიმართულება რომელიც ფსიქოლოგიაზე მუშაობს. Ანუ თუ ფსიქოლოგიური პრობლემა გაქვთ, მაშინ ამ მიმართულებით უნდა წახვიდეთ. Რა თქმა უნდა, თვით რომ აი მოძიება, თქვათ ადამიანების მოსმენა ვინც ამ სფეროშია, რა თქმა უნდა ეს კარგია, იმიტომ რომ ადამიანი სწავლობს საკუთარ თავს, უკვე საკუთარ თავისკენ ამ მიმართული, მაგრამ ძალიან ხშირად არის, რომ ადამიანები უბრალოდ ამას ვერ უმკლავდებიან მარტო, იმიტომ რომ არ გააჩნიათ ახლა შესაბამისი ცოდნა და შესაბამისი გამოცდილება ხო მიმართულებით. ჯო, მაშინ აიღეთ და დაიწყეთ ამ ხრივ რა, ანუ მკურნალობა არ ქვია, ამ ხრივ არის მუშაობა, ძალიან საინტერესო პროცესია, როცა ადამიანი იწყებს საკუთარ თავზე მუშაობას. კი ბატონო, ახლა მოდი მაშინ ჩვენ გადაცემის მეორე ნაწილში უნდა დავბრუნდეთ ახლა ჩვენს ეთერში რეკლამის დროა და ამიტომ აი სწორედ ამ თემაზე გავამახვილოთ ყურადღება საკუთარ თავთან მუშაობა და რაღაც რჩევები მივცეთ ჩვენ როგორ შეგვიძლია და რასაც შევძლებთ. ამიტომ არ გადართოთ, იყავით ჩვენთან ერთად სულ მალე დაგიბრუნდებით დროებით. Კიდევ ერთხელ შევადგენ მშვიდობისა, ვინც ახლა შემოუერთდა ჩვენს გადაცემას ახალ შუადღეს და ვაგრძელებთ გადაცემის მეორე ნაწილს. ახო და მოდი პირველი კითხვა სწორედ ასეთი მინდა იყოს. რა მოლოდინები აქვთ ადამიანებს სწორედ აი ამ დროს, როდესაც მიდიან ფსიქოთერაპევტთან, ფსიქოლოგთან, ფსიქიატრთან, ნერვოპათოლოგთან, თემები, რომლებზედაც ჩვენ ახლა ვისაუბრეთ და ჩამოვთვალეთ. ბატონო, ეს პროგრამა პირველ რიგში რა თქმა უნდა ფსიქოკონსულტაციის მხრივ ვისაუბრებ. Прохмат. Тех. Манцес, чем зря зогадат висаубро, если вот так. Маграм, ак ყველას დიდი молодინი ის არის, რომ სავარაუდოდ გონიათ, რომ ე რაღაც ისეთ ერთციანში თან, რაღაც ისეთ სასწაულს ეტყვი, რომელიც რადიკალურად შეცვლის მათ ცხოვრებას. რაც შესაბამისად არ შეესაბამისება სიმართლეს. უყურეთ, როგორ არის იმ ადამიანს, თქვენ რო უთხრათ ეგეთი რაღაცა, ხო? იმის ცნობიერება მზად უნდა იყოს იმის საქმელად და სწორედ უნდა აღიქვას ეს, რასაც თქვენ ეტყვით. აქა ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ყოველას ერთნაირად ვერ გავესაუბრები, ხო? ზოგს, სადაც ესე რომ ვთქვა, ჩორიდან იწყებ მოვლას, ზოგს შეიძლება უფრო ვრცლად და პირდაპირ უთხრა, რომ ხვდები, რომ ეს ადამიანი ამ დროისთვის მზად არის. ამიტომ აი ესაა ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა, რომ ის მოლოდინები, რაც აქვთ, ზოგჯერ არ მართლდება ისე, როგორც მათ გონიათ. საერთოდ ამ მოლოდინების გამოც არის ხო ის პრობლემები, რომლებიც აქვთ ძალიან ხშირ შემთხვევაში. ამიტომ ერთი ვიზიტით ეგრე თქვენ ვერ განსაზღვროთ. საჭიროა, აი რა, 3-4 ვიზიტი მაინც საჭიროა, რომ დაფიქრდეთ, აი აბა ამ სეანსებმა მე რა მომცა და რაღაცის აღმოჩენა. შეიძლება არაფერი არ მოგცეთ და შეიძლება იფიქროთ, რომ მაშინ ხომ იმედი გაუცრუდება ადამიანს. კი ბატონო, არსებობს ეგეთ საფრთხეც, რომ იმედი გაუცრუდება, მაგრამ ეს არის, ეს ნიშნავს, რომ უბრალოდ იმ ადამიანთან მუშაობა არ გამოუვიდა. მაშინ სხვასთან უნდა სინჯოს. და როგორ უნდა მიხვდეს ადამიანი დაუშვათ იმას, რომ პირველი ვიზიტის შემდეგ რაღაცა მაინც ისე არ არის, მეორე ვიზიტის შემდეგ, რომ ის ვერ ანუ არ იცვლება რა. აი ყურეთ, ყველაზე მთავარი მომენტი არის მისი სიმშვიდე. აი მისთვის სიმშვიდე, ესე რომ ვთქვა, დავიღოთ იდენტიფიკატორად რა, ესე რომ შეიძლება ითქვას, ანუ განსაზღვრელად რამდენად უკეთეს მდგომარეობაში არის. თუ ახლა 3-4 სეანსით შემდეგ და არ ვერ ხედავთ ამ სიმშვიდის სხვაობას, რაც გქონდათ ადრე და რაც ახლა გაქვთ, ხო, ისევე ახალებული ხართ და ისევე ისე ხართ, მაშინ შესაბამისად ესე იგი არ მიდის ის პროცესი ისე როგორც საჭიროა. კი ბატონო, მოდი მაშინ ასევე მინდა დავსვა ესეთი შეკითხვა, რა უშლით ხელს ადამიანებს ზოგადად, რომ აი ეს პირველი ნაბიჯი გადადგან? პირველ რიგში ეს არის ზოგადი შეხედულებები საზოგადოების მხრიდან. ვინც ახ ზოგადო, ხო, ვინ პირველ რიგში საზოგადოების მხრიდან, რომ
აბა ის რას მეტყვის ისეთ ახალს, ან მე რა უნდა მოუხვე ამას ისეთი, ესე რომ თქვათ. ანუ ის პრობლემები, რომელიც მაქვს, პრობლემებია და მორჩა. ანუ ვერ ხვდება რომ სხვა სხვანაირად შეიძლება იყოს რა, ესე რომ თქვათ. და ეს შეხედულებები, რომელსაც აი თქვათ 100%-იანი გარანტია რო არ აქვს რა, ანუ ახლა კვილის ექიმთან რომ მივდივართ, ჩვენ ვიცით ხო სტომატოლოგთან რომ მიხვალ, რომ რამდენიმე ვიზიტის შემდეგ მორჩება ეს ყველაფერი. იქ არ გაქვს ესეთი გარანტია, მე ხვდით ეს უფრო სხვანაირი პროცესია. და ეს რო არ ვიცით, ეს უფრო გვაშინებს შესაბამისად. და გაგებული გვაქვს აი თქვათ იმანი არა და არანაირი შედეგი არ მიიღო. ხო, მაგრამ ალბათ ეს ფავარი გვაუწყება ადამიანებს, რომ ყველა ადამიანი ინდივიდუალურია, ხო? და სხვადასხვანაირად მოქმედებს საუბარი ადამიანებთან. შეიძლება ერთ თემაზე ვისაუბროთ მე და შენ ახლა, მაგრამ ამ საუბარმა იგივე თემაზე სხვა ადამიანთან სხვანაირი შეგრძნებებით და ემოციებით იმოქმედოს და გაიაზროს ეს ყველაფერი. კი, რა თქმა უნდა, თან უყურეთ ეს ისეთი პროცესია, სადაც ორივე მხარე მუშაობს, როგორც ერთ ფსიქოლოგი, რომ მეორე მხარე თვითონ ეს მე ესევე ძახი მოსაუბრეს რა, არ მეყვარს სიტყვა პაციენტი ან კლიენტი რო ვეხმარო რა. ეს ანუ რო საუბრობენ ერთმანეთში, შემდეგ ორივე მუშაობს ამხრივ. ახლა შეიძლება ძალიან ბევრი ესაუბრო იმ ადამიანს, ისე გააკეთეს, რომ რაღაცები ურჩიო კიდევაც, რაღაცები გაიაზროს, მაგრამ ხვდები რომ ხო თავისი ცხოვრებიდან გამომდინარე ისევ ისე აკეთებს ყველაფერს, არ მუშაობს. ანუ ეს არ არის 1 საათიანი მუშაობა, რომელიც კვირაში იმუშავებ ერთხელ ან ორჯერ, ესე რომ ვთქვა და მორჩა დაлаგდება. არა, სიანსიდან სიანსამდე ადამიანმა საკუთარ თავზე უნდა იმუშაოს, საკუთარ თავს უნდა დააკვირდეს. ეს ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა. ის უბრალოდ რასვება ამ შემთხვევაში, ხო, კონსულტაცია, ესე რომ ვთქვა. ის უბრალოდ მიმართულებას გაძლევს, სწორ მიმართულებას, რომ მოდი აი აბა ამას დაუფიქრდი, ამაზე იმუშავე. და სიანსამდე, შემდეგამდე, ესე რომ ვთქვათ, ის პერიოდია ზუსტად რო აი ამ მიმართულებით იფიქროთ, ამას დაუკვირდეთ და რას მიიღებთ შედეგს, შემდეგ განიხილოთ. აბა ესე მოხდა. შემდეგ კიდე გადავიდეს და ეს ისეთი პროცესია, ეს გრძელდება. ანუ ის დროის შუალედი, რაც აქვს ადამიანს სიანსიდან სიანსამდე, სწორედ ეს არის დასაფიქრებელი მომენტი, ხო? ალბათ რამდენად შეძლო აი ამ პროცესს. კი ბატონო, თან აი ამაზე, ხო, ეს არ არის, რო აი თქვათ 1 საათი მორჩა და всё გავაგრძელებ ძველებურად ცხოვრებას, როგორც ცხოვრობდი და შემდეგ 1 საათზე ვისაუბრებ. ეს გაკვეთილივით არ არის ესე რომ. აა, მაგრამ რამდენად უჭირთ ადამიანებს მგონი, ანუ სწორედ ამის გათავისება, რომ აი რაღაცაზე მე ჩვენ ხშირად ვსაუბრობთ ამაზე და ვამბობთ ხოლმე ამას, რომ საკუთარ თავს უნდა დავაკვირდეთ, ხო? დავაკვირდეთ თუ რა გვინდა, როგორ გვინდა, ალბათ. ყველაზე კარგი არის დააკვირდეთ საკუთარ თავს. მაგრამ აი აქამდე მისვლა უჭირთ ადამიანებს, იმიტომ რომ აი მეორე მხარე ავიღოთ, შეიძლება არის რომ რაღაცა მათ აქვთ აზრები, ფიქრები, რომ ლებეთ მუდმივად აწუხებთ და აი ამის დაბლოკვა უჭერთ, რომ აღარ იფიქრონ და უშოთ ამაზე. რაც ვათ აწუხებთ, მუდმივად ირთვება ეს რეჟიმში რაღაცნაირად, ხდება, არ ვიცი, ქვეცნობიერში თუ საკუთარ თავში, რომ ეს ფიქრები თავისით მოდის და სწორედ უნდა რომ მან მართოს, შეიძლება ასე ვთქვათ, ფიქრები? მაგრამ ვერ აკეთებს ვახო. ფიქრს ვერ მართავთ რა, ჩვენ სტარად გონიათ და აი ყურეთ, იგივე ფსიქოლოგიაშიც როგორც თქვი, ბევრი მიმართულება არსებობს და ყველა თავისებურად გვეუბნება რა. არსებობს ეს ამ მიმართულებაში ეს რაღაცები, რომელსაც ერთმანეთს ეწინააღმდეგება. მე მაგალითად არანაირად ვეთანხმები იმას, რომ ფიქრი უნდა ვმართოთ. იმიტომ რომ ის ვინც მართავს, ესე რომ ვთქვათ, რატო მართავს, მაშინ კითხვა ეჩდება. იმიტომ რომ ეშინია, რომ ის აქედანაც შეშიდანაცა ეს გამოწვეული, რომ აი მე მაინც გინდა თუ არა, კარგი უნდა ვიფიქრო, რომ კარგი უნდა მოხდეს. მიხვდით ესეც დატვირთვა, ესეც დაძაბულობაა საკუთარ თავთან. თქვენ თუ გაიგებთ, ანუ ეს გაცნობიერების პროცესი რა არის, უკვე მართვა არ მოგიწევთ. მიხვდებით, აი ავტომატ რაღაცებს დაინახავთ. მაგალითად, რატო იწვევს ეს ფიქრები, რატო მოსდის ადამიანს ესეთი თავში? იმიტომ რომ თავისი იდეები აქვს რაღაცის გარშემო, რომ აი ეს ესე უნდა იყოს. ჩვენ ამ იდეებამდე უნდა მივიდეთ, ეს იდეები უნდა გავარჩიოთ, რომ როცა ჩვენ ვავალდებულებთ საკუთარ თავს, სხვას, რომ ეს გინდა თუ არა, ესე უნდა იყოს, სხვანაირად ვერ იქნება და ასე შემდეგ. თუ ამ აი იდეებს ესე რომ თქვა დავინახავთ, რომ ის ჩვენი მხოლოდ ილუზიის ნაწილია და მეტი არავე და აქ იქმნება პრობლემა, აი ეს ფიქრები ავტომატურად გაქრება. მე აღარ მოგიწევთ ფიქრი, რომ აი მე გინდა თუ არა პოზიტიურად უნდა ვიფიქრო, გინდა თუ ავტომატურად პოზიტიურად გაჩნდება თქვენი ფიქრი. დიახ.
Anu, ხო ხტებით აი რომ გაკ არა საჭირო ხალხს ის უჭირს იმის გაგება რომ აი მაინდა მაინც აბა არც ერთი არ ვიფიქრო არც კარგი არც ცუდი არ ვიფიქრო ანუ სულ გონიათ რომ იძაბებიან რომ აი სულ კარგი უნდა ვიფიქროთ კი აი ძალიან მარტივი მაგალითი რა აი თქვა ყვავილი ხო საჭირო რომ შეაფასო ლამაზია თუ უშნო ანუ ხო თავისი ბუნებით ის გეუბნება რომ ლამაზია მორჩა Anu, hohtobit, ai bevrat martivat alis, ra roca alis gacnobierebis procesi da tavisuflebis procesi. Araperis shepaseba ara saqiro, is tavisi lamazes isedats miigebt. Am anu tkuenzi es ara alis damokidebuli, ro mainda mains lamazi dauzakhod da mere aghikvat lamazat. Isedats aris is bunebit iseti. Magram es aris tsoret rtuli etapi, tsoret abadamianebistvis, rats iqvos nervozum dgomareoba, shemdeg ro akamde ver midian. Ki baton da ai amitom aris zustat es psihoconsultația საჭირო და ამ მიმართულებით მუშაობა. Უყურეთ ეს მაშინ რაში დაეხმარება ადამიანებს? რატომ უნდა მივიდნენ ისინი პროფესიონალთან? უყურეთ თუ თქვენით ვერ იპოვებთ ამ სიმშვიდეს. მაშინ უნდა მიხვიდეთ ზუსტად იმ ამ სპეციალობის ადამიანებს. პირველ რიგში ეს რა არის? ესა სიმშვიდეს გაპოვნენებთ საკუთარ თავში. ეს ყვავილი რო აღიქვათ მისი სილამაზე, თქვენ უნდა იყოთ მშვიდად. მე თუ 1000 გვარი იდეა მიტრიალებს თავში. Amas ვერ აღვიქვა. მიხვდით? Anu, აი ეს უნდა დაიჭიროთ, რომ თქვენ როდისა გაქვთ აღქმის საშუალება. Არის ზოგჯერ რომ ადამიანი თქვა სამსახურში მიდის დილით და მთელი მისი არსები და გონებით სამსახურზე ფიქრობს, აბა რომ მოხდება და როგორ მოხდება, არის მომენტი რომ მივდივართ ისევ სამსახურში, მაგრამ ამ დროს ავართ გარემოში, გარემოს ვაკვირდებით, აი სხვა რაღაცით ცოცხლობთ, იმ მომენტში ცოცხლობთ. მიხვდით? აი ეს რო გააკეთოთ ამისთვის უნდა იყოს მშვიდად. ამისთვის რასაკეთებს ხალხი და რატო შედის შეცდომაში? ხო გაგუგია ესეთი რამე რომ აი აწყოზე კონცენტრაცია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამ შემთხვევაში არსებობს ეგეთი რამე რომ ვсё მოდი ხვალიდან, როგორც ვარჯიშია ხვალიდან. მოდი ხო, და დიეტა და მოდი ხვალიდან ყველაფერს დაუკვირდები, აღარ წავალი ფიქრებში, აღარ და ყველაფერს უკვირდები თავიდან. მაგრამ პირველი 5 წუთი გრძელდება ეს ყველაფერი. მიხვდით, იმიტომ რომ კონ ამ ენერგიას დავხარჯავ ამ მიმართულებით, მაგრამ ცოტა ხანში ისევ ჩემი იდეები ამიყოლებს. იდეები, იმიტომ რომ ეს სიმშვიდე არა მაქვს. ან თავარი პრობლემა სწორედ აქაც ეს არის. სიმშვიდე არა აქვს ადამიანებს. სიმშვიდე არა აქვს და ზუსტად ეს ჩვენ სიმშვიდემდე გვაშორებს იდეები. მეტი კი არაფერი, რომელიც თავში ვიტრიალებს და რომელიც არის რავი, სხვადასხვა ძალიან ბევრი იდეა დღეს. სწორედ და აი რაღაც კიტრიალებს კორიანტერია თავში. Ანუ ახლა მე როგორც მივხვდი იმ კონკრეტულ შედეგამდე, რაც გვინდა ჩვენ ეს სიმშვიდეა, მაგრამ ამ სიმშვიდის უკან არის რაღაც რაღაც ნაბიჯები, რაც ადამიანმა უნდა დააბალანსოს იმისთვის, რომ სწორედ იმ ბედნიერ. აი რა ურღვევს ამ სიმშვიდეს, უნდა დაინახოს. ჩვენ ზოგჯერ ეს იდეები, რაც თავში მოგვდის, გონია რომ ეს ჩვენი სიამაყეა, ეს ჩვენი ღირებულებებია და ამას ვერ დავთმობ. და აი ზუსტად ეგაა, რომ იდეა თავის ძალიან დიდი თავს გაჩვენებს ძალიან დიდ პლუსად, ესე რომ ვთქვა, რომ აბა რა ადამიანს უნდა კონდეს, მაგრამ ძალიან ბევრი რაღაცები იმალება ამ იდეაში, ზუსტად. იქ კარგავთ ყველაზე მნიშვნელოვანს თქვენში, რასაც სიმშვიდე ქვია. აი ზუსტად ამ მიმართულებით უნდა მივხვდეთ და თუ თავიდან ხო დაიწყებთ ადამიანის სიარულსო თქვა კვირაში ორჯერ ან სამჯერ, ხო? შემდეგ ეს პროცესი სულ კი არ მიდის ეგრე. შეიძლება მე თვეში ერთხელ მომდეს საუბარი. შემდეგ არ ვიცი, გაჩნია ის პერიოდი, ეს მე ხვდება რომ ეს საუბარი რომელთანაც ადამიანთან თავისუფლად შეგიძლია საუბარი, ყველაფერთან შეგიძლია საუბარი. სხვათა შორის ამას თავისუფლად და ყველაფერზე მეგობართან ვერისაუბრებ. არსებობს ისეთი თემები, რომელიც შენ თვითონვე არ მოგწონს, შენ თავში ისეთი ტრიალებს ისეთი რა. მაშინ ამ დროს რა ქნენ ადამიანები? ზუსტად ეგაა, რომ ამ დროს უნდა მიმართოთ ფსიქოლოგს, რომ თუ მაინც უნდათ რომ საკუთარ თავს ესაუბრონ და იქნება ამიტი ამაში ციპაონ გამოსავალი, ეს არ გესმის? არა, არა, საკუთარ თავს ესაუბრონ, კი მე იცი რას ვამბობ, აი მეგობართან საუბრობ, ვერ შეცვლის, იმიტომ რომ ზოგჯერ არის ესეთი რაღაცები გვიტრიალებს თავში, რომელიც შეიძლება გრცხვენია იმ რაღაცების აღიარების მიხედვით, საკუთარ თავთანვე გრცხვენია და რაღაცნაირად ერიდები, აუ ეს როგორ მომაფიქრდა, ეს როგორ თქვი. არა უშოს ეს ეს ფსიქიკის ამბავია. ეს უნდა გაიგოთ, რატო ხდება. თქვენ არ ახართ ამაში დამნაშავები. რაღაც მიზეზებმა გამოიწვიეს ყველაფერი. და ზუსტად ფსიქოკონსულტაცია, იგივე ფსიქოთერაპია. ამაში ეხმარება ადამიანს. კი.
Ძალიან საინტერესო თემაა ნამდვილად და მგონია რომ მეტად უნდა იყვნენ ადამიანები ამ ყოლაფერში ჩართული. Კიდევ ერთი კითხვა მაქვს, შეიძლება ჩვენი თემიდან ცოტა შორს არის, მაგრამ მაინც ძალიან საინტერესოა. ბავშვებში ხშირად ხვდებით ამ მდგომარეობას, ახო, აი ემოციურ მდგომარეობას და არ ვიცი თქვა, არ უნდა თქვა, მაგრამ აი ნერვოზული მდგომარეობა, რაც ბავშვი შეიძლება აღინიშნოს. Სამწუხაროდ ამ რეალობასაც ხედავთ და აი ბავშვ მაინც არა აქვს იმდენი საფიქრალი, რაც აქვს ზრდასრულ ადამიანს, ხო? Ჩვენ მუდმივად მაინც ფიქრობთ შეიძლება აქ იყოს სხვადასხვა ფაქტორი იმისაც რომ იყოს სიძუხჭირე, ეკონომიური მდგომარეობა, სხვადასხვა რამ რაც შეიძლება ვერ არ არის მოგვარებადი ოჯახურ მდგომარეობაში გულისხმობ, მაგრამ აი ბავშვის მდგომარეობაშიც რატომ არის ეს ფსიქოემოციური მდგომარეობა ძალიან გახშირებული დღესდღეობით? უყურეთ, ბავშვსაც ხო აქ რაღაც წარმოდგენები საკუთარ თავზე. Ანუ იმასაც ხო უთხარით რომ და იყოს საუკეთესო ან რაღაც ესე გამორჩეული ან რაღაცა. Ანუ ისიც ხო დავტვირთეთ იდეებით. Რომ დავტვირთეთ იდეებით შესაბამისად ისიც უკვე იწყებს ამ იდეებში გავარკვევას და ამ იდეების გამო ბრძოლას. რასაც ჩვენ ვაკეთებთ. Და ბავშვსაც ექნება ეს ემოციური პრობლემები. Უყურეთ, რა განსხვავება ყველაზე დიდი ბავშვსა და ესე რომ თქვას დასტურს შორის. Ბავშვს შეუძლია სწრაფად დაივიწყოს ეს ყველაფერი და მეორე წუთას რაღაც ბუნებრივად სხვა ერთ სხვა განწყობაზე იყოს. Არა, ჩვენ ვინახავთ ამას თავში. Ჩვენ ამაზე ავი ამაზე ფიქრობთ, ამას გადავყვებით, სულოდ გვერდით რაღაც აფეთქდეს, არა, შენ მაინც ამაზე ფიქრობ და ანუ ხვდები და ბავშვს ესა აქვს, მაგრამ ну თუ გაგრძელდა და ბავშვიც არ იმუშავა ამ ყველაფერმა და თუ ეს გაცნობიერების პროცესი მასთანაც არ წავიდა, რა თქმა უნდა ეს გადაიზრდება მერე უკვე ამ ყველაფერში. Ანუ აქ შეიძლება ისიც თქვას, რომ ოჯახში მდგომარეობა იმისა, რომ დაუშვათ მშობელი არის ძალიან ემოციური, ესეც შეიძლება მოქმედებდეს ბავშვში და ბავშვზე, იმიტომ რომ ყოველდღიურობაში რასაც ხედავს და უყურებს და აღიქვავს, ხო? კი, რა თქმა უნდა. იცით როგორ არის, ემოციურობაში შეიძლება არის, რომ ადამიანი ისეთ აი მალე ფეთქდება მაგალითად, ხასიათი აქვს ესეთი, ესეც ნერვოზული მდგომარეობის ერთ-ერთი. უყურეთ, ადამიანმა რო თქვას, რომ მე არ უნდა ვიყო ემოციური და ეს უნდა მართო, უკვე ეს იდეა შეუქმნის მას პრობლემას. ანუ მეგეუნებით, იყავით ისეთები, როგორიც ხართ, უბრალოდ თუ რაღაცა იწვევს თქვენში ბრას და ხვდებით, რომ ეს რაღაცა არის, ხო, რაღაც იდეაზე დაფუძნებული, აი მას დაუკვირდით, საიდან მოდის ეს ყველაფერი. საკუთარ თავში იკვლიეთ. აა ესე რომ ვთქვათ, წერი გარეთ არ არის რა, ესე რომ ეს საკუთარ თავშია, რომელიც ამ სიმშვიდეს გიროვებთ. Რამდენი რამ არის, რაც არ ვიცით საზოგადოებამ და სწორედ აქედან გამომდინარე ყოფილა უამბრავი პრობლემა, რასაც ვერ ვიცით. Აი, რატო არ ვიცით, იცით, რატო არ ვიცით? ამაზე აა უბრალოდ შემთხვევაში ესე ვერ დაწერ სადღაც, ვერ მოყვები ამას. ეს ყველამ რო გავიგოთ, ეს საკუთარ თავზე უნდა გადავიტანოთ ყურადღება. და ანუ ეს ისეთი რაღაცებია, ვერ აღწერ ძალიან ხშირ შემთხვევაში ამას სიტყვით. ანუ ვიღე შენ თუ აღწერ და სხვას მისცემ, ეს ადამიანი შეიძლება არც იმის ფსიქიკა იყოს მზად იმისთვის, რომ ის აღიქვას და ვერც გაიგოს შენ შენებურად აღწერ. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყურადღება საკუთარ თავზე გადავიტანოთ და საკუთარ თავზე ვიძიოთ. რავი, ამაზე დიდ საინტერესო რამეს რას აღმოაჩენთ? Არ ვიცი მე პირადად. Да санам გადაცემის ჩვენი მეორე ნაწილიც დასასრულს მიუახლოვდება. Აქვე ძალიან საინტერესო ერთი კითხვაც მინდა დაგისვა. ხშირ შემთხვევაში ჩვენ ვცდილობთ რაღაცნაირად, როგორც ვისაუბრეთ, ისე ვუბრუნდები ამ თემას, მაგრამ ვცდილობთ ვიყიდოთ მცენარეული დამამშვიდებლები, რომლებზეც გვეუბნებიან, რომ არ იქნებით დამოკიდებულები, არ გახდებით. რამდენად მისახებია და რჩევას რამდენად მიცემ დიდი მოყურებელს, რომ გამოიყერონ თუნდაც ერთ-ერთ სიტყვით, თუ შეიძლება რა მგონი რეკლამაში ჩამეთვალოს ვალერიანი და მსგავსი დამამშვიდებლები, რასაც იყენებს ნებო ყოველდღურად ადამიანები. კი ბატონო, უყურეთ, აი წამლის ბუნება ესე რომ ვთქვა, რა არის და როგორ მოქმედებს ის. უყურეთ, აა ჩვენ ვთქვა მოგივიდათ რამე იდეა, რომელსაც აყევით, ჩაულებროთ მოყევით, დრამა დადგით, ეს გონებაში გადაატრიალეთ, რომელსაც მიაქვს ძალიან დიდი ენერგია, რომელიც ნერვიულობთ, რომელსაც და ასე შემდეგ. წამალს რომ მიიღებთ, რა ხდება? აი ეს იდეა შეიძლება მოგივიდეთ, მაგრამ თქვენ რო აყვეთ, ამის ენერგია აღარ გექნებათ. მიხვდით? ანუ აი თუ ვერ აყვებით, შესაბამისად ვერც ის დანარჩენი ვერ მოყვება. თქვენი აღელვება, თქვენი შფოთვარება და ასე შემდეგ. აღარ მოყვება. ანუ აი წამალი რა როგორ მუშაობს? ხვდებით? აი ამ აყოლაში გიშლით. წყნარად ახართ, არა გაქვთ ენერგია რო აყვეთ და აღარ ყვებით რა. მაგრამ უყურეთ, წამას ხომ მთელი ცხოვრება არ მიიღებთ. ამაზე ხომ და იმუშაოთ.
როცა დაანებებთ მას თავს და ეს იდეები ამ იდეებზე თუ არა გაქვს ნამუშევარი, ისევ დაიწყებთ ამ ამების აყოლებას, მიხვდით და ისევ წახვალთ ამ მდგომარეობაში. ამიტომ არის ის დროებითი. ამიტომ არის ის შეიძლება წამალი მიიღოთ ამოდროულად იმუშაოთ და შემდეგ რომ მორჩებით მიხვდეთ რომ ეს იდეა სწორედ ეს რაღაცები ანუ ამის გაცნობიერების პროცესი არ აღიყოლიეთ იმ დონემდე. აი ძალიან მნიშვნელოვანია რომ ხვდებოდეთ წამალი რა იმით მუშაობთ. კი ბატონო შეგვიძლია მივიღოთ ის მცენარეული რაღაცები რომელიც გვამშვიდებს და რაღაც მაგრამ ამოდროულად ეს არის მომენტი დამშვიდით ხო? დავიწყ უნდა დაიწყოთ მუშაობა. აბა რა ვქნა მთელი ცხოვრება მივიღოთ ეს მცენარეული რაღაცები. ამიტომ აი დაუკვირდეთ რა მომენტს. გინდა თუ არ გინდათ, არ ვიცი ახლა ეს მაგას ჩვენი ფსიქიკა ჩვენ არ გვეკითხება რა და ჩვენი ფსიქიკა არ არის ისეთი აი ესეთი კარგია თუ სულია, ის ისეთია როგორც არის. გინდა თუ არ გინდათ, აუცილებლად მოგიწევთ საკუთარ თავზე მუშაობა. თუ არ გააკეთებთ, ეს თქვენთვისაა ცუდი პირველი შეხედვა. ასე რომ მადლობა შენ ვახო ამ რჩევებისთვის. საკუთარ თავთან მუშაობა ძალიან კარგია, დააკვირდით საკუთარ თავს და მე მგონია რომ ყველა პრობლემას აუცილებლად მიაგნებთ. დასაწყისიდან თუ რა შეიძლება მოყვეს და რატომ ვართ ამა თუ იმ მდგომარეობაში. ამიტომ დააკვირდით საკუთარ თავს. მადლობა ვახო რომ ჩვენ აი ესეთი ძალიან საინტერესო თემა მოამზადეთ დღეს ხუთშაბათ ჩვენს გადაცემაში. მე მატყობინებ რომ ჩვენი საეთერო დრო მოიწურა. მოდი ერთად დავშვიდობოთ ტელემაყურებელს. Să seamănă o trezgisură, mă duc la rămâne cu